მე რო ლაპარაკობ, ძალიან გულით ლაპარაკობ რა. მართლა მაწუხებს, იცი. აი ეგრე ვარ მოწყობილი. მე არა ვარ რობოტი. აი რაზედაც ვლაპარაკობ, აბსოლუტურად არის ჩემი სამყაროდან. აი განვიცდი ამას. ხო, განცდით ვლაპარაკობ, აი განცდით. აი მეხება რა მეს რატომღაც არ შემიძლია რა განყენებული, იცი, აი თქვენი სულ ყველა გულით ვლაპარაკობ, სხვანაირი რო თქვა, რა არ რწმენაა გულით ვლაპარაკობ. რწმენით ვლაპარაკობ. როცა ვლაპარაკობ ქრისტეზე, აი მართლა მჯერა რა ქრისტესი და მიყვარს რა. და აი განვიცდი ამას, აი არ შემიძლია რა ისე, გაიგე, ქრისტიანი ვარ რა. ასეა მოვლენებზე, ყოფით ცხოვრებაზე. ეხება ჩემს ემოციას, მაგრამ ემოციას ვაკონტროლებ, ჭუიდა არ გადავდივარ. და ეს მარტო მეტყველებაში გამოიხატება ესეთი სიხშირეების ზემოთ და ქვემოთ ასვლა. იმიტომ რომ გულით ვლაპარაკობ მე, გულით. რწმენით და გულით ვლაპარაკობ. ტკივილით ვლაპარაკობ. აი რაც ვილაპარაკე საქართველოში, აი თითქოს რომ არის უცებ მანდა ვარ ფსიქოლოგიურად და მე შემეხო ეგა ცხოვრების, აი გავითავისე. იდენტიფიცირებას ვახდენ იმ თემებზე, რაზედაც ვლაპარაკობ. და ეს განაპირობებს აი ესე ხმის აწევა დაწევას და ახლა რობოტი რო ვიყო და რო არ მეხებოდეს, არც ვილაპარაკე. სულ სხვა არის სალექციო აუდიტორიაში რო ხარ, ვიდრე ტექნიკასთან და ისეც გაუმართავი თუ არის მიკროფონი, ინტერნეტი, მანდ ძალიან ძნელი ეს წამოსული რწმენით წამოსული და ემოციით წამოსული საუფლო, თან ვაკონტროლო ახლა სად ხმა მაღლა ვთქვა და სად მიკროფონს დავშორდებ. ჩვენი მთავრობის პრობლემა იცით რა არის? რასაც ლაპარაკობენ, გულთან არ მიაქვთ. ჩვენი მღვდლების პრობლემა იცი რა არის? რასაც ლაპარაკობენ, არ წამთ. და ეფექტი რა არის მაგისი? ნაყოფი. ერთის და მეორეს უარყოფითია. ახლა რელიგიის წარმომადგენელი რო ღმერთზე ლაპარაკობდეს, ის უნდა ეტყობოდეს მას და უნდა ეს გადმოდიოდეს ადამიანს. კურთხევას რა აზრი აქვს ქართულ სივრცეში? აი რა აზრი აქვს კურთხევას? სიტყვა კურთხევა ქართულად იცით როგორ უნდა ვთარგმნოთ ეს, თუ არაფერს არ ნიშნავს, გეტყვით საიდან არის აღებული. კეთილი სიტყვის თქმა. თუ სიკეთეს არ ატარებ, სიტყვა რო გადმოდის შენზე, თუ სიკეთე არა აქვს ამას, ნაყოფი რა იქნება? აი კურთხევა ქართულად ხო, благо слова რუსულში, благословение, აი მე ვარ კეთილი, ღმერთი რო იძახის. აი იმის სიტყვას მნიშვნელობა აქვს კურთხევას. ესე იგი მაკურთხებს კაცი, კურთხევის სინონიმი ქართულში არის სიკეთე. კეთილი ერთია ღმერთიო, იესო იძახის. ანუ იესო რო კეთილი სიტყვას იძახის, გაკურთხებს, ეს სრულდება. ის კეთილის გადმოდის სიტყვა ჩემში და ზემოქმედებას ახდენს. აი საქართველოში რო მღვდლები ყავდა, რო იძახით მაკურთხე მამაო, სიკეთის მატარებელია მამაო. სიკეთე ხო ღმერთია. ესე იგი ღმერთთან იდენტიფიცირებული ხარ, ღმერთის გამტარი ხარ შენ? თუ ღმერთის გამტარი ხარ და ღმერთი კეთილია, ისე ვიცით, შენში გამტარი რო ხარ, ეს სიკეთე ჩემზე რატო არ გადმოდის? გამაგებინეთ. ასე რომ აი ბიბლიაში ვისაც აკურთხებდნენ, იმას ქმედება ქონდა სიტყვას რო იძოხდა კაცს, აი კურთხევა პეტრე რო იძახის, ტაძართან რო კაცი არის დავრდომილი და ხელი რო აქვს გაშვებული, საქმე მოციქულთა ეპიზოდი. არა მაქვს არც ვერცხლი, არც ქო ქრისტეს სახელით ადექ და ეს არის კურთხევა. ნახეთ, გამტარი ამასთან ღმერთი რო იყო, ეს სიტყვა ადექი და წადი, ეს კურთხევა. ამ კურთხევამ, ამ კეთილმა სიტყვამ მოქმედება გამოიწვია და შევიდა სასწაულმა, ადგა კაცი და გაიარა. აი ყველაფერი რო რიტუალად არის თქვენთან. ეს რა არის? ამას ვავრცელებ ყველაზე. მორწმუნე ადამიანიც კურთხევა, რომელსაც ღმერთი წამწა, შენ სიკეთესთან ხარ წილნაყარი, შენ სიტყვასაც ფასი აქვს, როცა ადამიანს ევნები დაგლოცავ, გილოცავ ამას. ისე რა აზრი აქვს თუ მართლა ამ სიტყვამ არ იმოქმედა თქვენზე? მე ესე უყურებ. მე ესე მჯერა და მწამს. ამიტომ სიტყვები, ფორმალური სიტყვები გულს მირებს მე. უნდა დაიხარჯო რა. აბსოლუტურად იმასთან კავშირი თუ არა გაქვს, შენ სიტყვას რა ფასი აქვს? ახლა მითხარით, ჩიოლაშვილის სიტყვას რა ფასი აქვს? რა ეტყობა აბა ქვეყანას? აი თითოეული თქვენი მღვდელი რო დადიოდით. ხო გაკურთხებდათ მღვდლები. რაში ჩანდა ეგა? სიტყვა კეთილი, ხო? კურთხევა ეგ არის. ერთთან არ აქვს კავშირი, მას ვისთან არ აქვს სხვასთან კავშირი. ჰაერში გამოკიდებული ბიბლია გვეუბნება ადამიანი არ არის. ესე იგი სატანასთან. ხო და სატანის სიტყვებით რო მელაპარაკები, ეს ხო ჩემში და ჩემოდის და მაგიტომ არის აგრესიული ადამიანები. მაკურთხებელი გყავთ თქვენ სატანის. აგრესია ის შემოდის, ტყუილ არაფერი არ იკარგება. იცით რა ხელა მნიშვნელობა აქვს სიტყვას? ეს მოლაპარაკე კი არა ვარ ჩვენ. ენერგია გამოდის და დიდი მნიშვნელობა აქვს. რას ეუბნები ადამიანს? რას უსურვებ ადამიანს? და თუ სატანასთან ახარ, სატანურ სიტყვებს აზრი აქვს და ის გიждდება და გაცოფებულია და როცა სიკეთით არის სიტყვა და სიკეთესთან ხარ წინა რომ გამოდის იმას, იცი რა არის განწყობილი რო ქონდეს ადამიანს ერთთან ჩხუბისა გაანეიტრალებ. თუ არ და დაგანებებს თავს. აბა რა რწმენა არის საქართველოში ხალხო? რა გინდათ ეგ რწმენა? აი იღლიაში ხატები, სახლში ხატები, სანთლები. ხედავთ, რელიგიაც კიდე როგორია, ხედავთ საქართველოში. აგრესიას წარმოშობს. იმიტომ რომ აკურთხე მამაო, მღვდელმა რა ვიტყარ, დამლოცე რა მამაო რა. აი რა არის ეს? რა უნდა დაგლოცოს? ლოცვა რა არის? საუბარია. სიტყვა ლოცვა რა არის? ღმერთთან საუბარი. რო ეუბნები მამაოს დამლოცე, ესე იგი ეს ღმერთის წარმომადგენელია. ესე იგი დაგელაპარაკოს. რა უნდა მელაპარაკო, რა პრობლემაც გაქვს, იმან რომ მოგიხსნას, ხო? სიტყვიერი რაღაცა. მერე ნაყოფი გააქვთ ამისი. ხო უნდა გამოჩნდეს ეგ ნაყოფი, კაცო, ხე ნაყოფით იცანითო და აბა როგორ გავიგო ხო, ყველა მორწმუნე არის საქართველოში. და მორწმუნე რო ხარ, იქნებ სატანის წმენა გაქვს და არ იცი. სატანა ხო არის? რა სიტყვა სატანა ხო ეს არა. რა ქრისტეს სახელით სატანა არ მოდის? მგელი ცხვრის ტყავით არ მოდის, არ გვაფრთხილდებთ და მაცხოვარი? გარეგნობითად ლამაზად არ გამოიყურება ტიპი? თვითონ აგერ რა პიროვნება რომელიც აი შემოვიდა იმისა ლამაზი სიტყვებით, სიყვარული ამიხსნა, ეს ვიდეო ჩანაწერი მოგასმენინეთ. აი მე შემცხვა რა და მერე მაგინებს. ნუ სიტყვა გინება ცოტა ისეა. აი ლანძღავს რა სხვანაირად. მას რო ჩვევია. აი ეს იკადრებს ამას ქრისტიანი? როცა შენ ჩემთან იყავი ძმა, რა სტატუსით შემოდიხარ? ხედავთ? ეს შემოგეპარებათ, კარგი ლექსიკონით, წყნარად, მშვიდად, ქარიზმატიული იმით, რომ ბევრი მოატყუოს. აბა როგორ ახლა ისე თუ შეიცანი ვინ არის, აღარ იქნები მასთან. პრობლემა ის არის, გამიგე, რომ როგორ მოვატყუ ადამიანი. ლუისის წერილები რო არის, ლუისმა რო დაწერა სატანის წერილები თუ ბალამუტის წერილები. წაკითხული გაქვთ ეგ? ნახეთ რა კარგად აღწერა ამ კაცმა სატანა როგორ მუშაობს, კაცი დაავადდა კინაღამ, გაგრძელება რო სთხოვეს ნაწარმოებს, თქვა არა, ამას მე ვეღარ გავაგრძელებო, რომ თავი დამანებეთო. იმიტომ რომ ეს გაქრისტიანდა ეს კაცი და ლიტერატურული ფორმით მოგვაწოდა სატანის წარმოდგენები. ეს ლიტერატურული ფორმაა, მაგრამ სატანა ხო რეალობაა. და რა კარგად არის, რა ნიჭი აქვს ხო კაცს, რომ როგორ აი როგორი მთელი რიგი წერილები კარგად შეისწავლეთ რა. ეს მარტო არ ყვარა ეგ ხატი ჩამომიკიდა, იმ ხატის უკან თუ სატანაა. მღვდელი რა, მღვდელი თუ სატანით საუბრობს, მერე კიდე იმ თავითვე სტატუსი მღვდელი სატანურია. იმიტომ რომ კრეხალურია, ვინ დაგნიშნა, შენ გამწმენდელად. მღვდელი ხო გამწმენდელს ნიშნავს. რისგან უნდა გამწმენდო? აბა ქრისტემ რისგან გამწმენდა? რისგან გამომისყიდა? ესე იგი ქრისტემ დააუქმეს, იმიტომ რომ თვითონ აიღო ეს მთელი რიტუალები რომ მიდიოდა თავისივე დანიშნული ლევიტელების მღვდელები რო იყვნენ. მოდის იესო ქრისტე და ის ფარდა რომელიც წმინდათა ადგილში შესვლა გეკრძალებოდა ადამიანს, გახია ზემოდან ქვემოთ, ესე არის და ადამიანს შეუძლია მათ შესვლა უკვე. ესე იგი ღმერთის თანდასწრებით გამოსყიდულ ადამიანს პრობლემა აქვს ნებისმიერ ადგილზე ღმერთთან საუბრის უფლება გაქვს. აღარ ჭირდება შუამავალი, იმიტომ რომ შუამავალი არის იესო ქრისტე, მღვდელთ მთავარი. ებრაელთა გზავნილით წავიკითხოთ. კარგად გავიაზროთ ებრაელთა გზავნილი 13 თავიანი. რომ არ კითხულობთ არაფერს და ამ რწმენაზე ყველა მელაპარაკები და რწმენას თავის საფუძველი გააჩნია. მოდი მაშინ რწმენაზე არ ილაპარაკოთ თუ თეორიის საფუძვლებს არ იცნობთ, რომლის ავტორი ღმერთია. არ შეიძლება მივაქციოთ ამას ყურადღება? ხო და მე ჩემი მხრიდან მე საუბარი არ შემიძლია ისე რა, თუ გული არ ჩავდე და ვიღლებ. აი როგორ ვარ, ესე ლიმონს რო გამოწურებთ ესე ვარ ხოლმე. აი გათავებული ვარ რა. როცა უკვე ეს გულით საუბარი ამოიწურება გაჩერდება, მე ისეთი საუბარი აღარ სიამოვნებს, უკვე მივდივარ. ესე იგი, რიტუალური საუბარი ჩემთვის მეუღებელია. ან ჩუმად უნდა ვიყო, ან უნდა როცა ვლაპარაკობ, გულით ვლაპარაკობ ნებისმიერ ადამიანთან. ისე დუმილი უფრო მაგარი რამეა. არ ვლაპარაკობ დუმილის დასარღვევად, ქაქანი, ჭორაობა, იცი რა გათობა მინდა. არა, პრობლემის განხილვაა საუბარი და აი ეს მაწუხებს მე რა. ძალიან გაფაქიზებული მაქვს ყურები და ადამიანს უფრო სმენით ვხედავ, რომ დაილაპარაკებს, დავინახავ. ვიდრე იმის ლამაზი სიტყვები, რა თქმა უნდა, ინტონაციებით. და ძალიან მაღელვებს და მაბრაზებს აი ეს სიტუაციები, რომ მესმის რა ხდება საქართველოში, იმიტომ რომ მაგ სივრციდან არა ვარ მე დაბადებული და გაზრდილი. როგორ ჩავწყვიტო კავშირი, ეგ ხო არ შეიძლება. იმიტომ რომ მანდე დანახა, რომ ღმერთმა კი არ გითხრა გადაყარე ეგ ხალხიო. არა, გამოდიხარ არ ნიშნავს იმას, რომ უარყოფ იმას. გამოსვლა, დაბადება ნიშნავს შედი იქა და პავლემა რო შეხვდა ღმერთს, რას აკეთებდა? გამოვიდა რა ფარისევლებიდან, შედის იქა და ეუბნება, რომ სხვა პავლე შედის, ეუბნება ღმერთზე და წარმოდგენებს ესენი დაძდებენ. ეს არის ჩვენი მოვალეობა ეს. აბა ახლა გასართობად ელაპარაკე ვიღაცა ეღადავე იმას, არ როგორ შეიძლება ადამიანთან საუბრობ და ეღადავები. ხო, სიყვარული გვასწავლა ღმერთმა და ის არის კეთილი ის. ამიტომ მისი სიტყვა მომქმედი არის, ზმნა არის. აქ არაფრისაგან სიტყვით შექმნა სამყარო. ეგ არის უცნაური და როცა ღმერთთან არის ადამიანი, მის სიტყვას ფასი, აზრი აქვს და ქმედება აქვს. ხო და ვინც იყო მოციქული, მათ სიტყვას ყველას მოქმედება ახლდა თან. პავლე იქნებოდა, პეტრე პირველი 300 წელი. მათ შეეძლოთ. ასევე ახლა ჩვენ რო საღვთო წერილებს ვსწავლობთ და მე რო ქრისტიანო, ეს ქრისტიანობა რიტუალი კი არ არის ჩემთვის და ეს კი არ არის რაღაც ამ სახელებით შევიდე იქა. ეს არის ადამიანი უნდა დაფიქრდეს ამ საკითხზე და ეს სიკეთეები ღმერთიდან რომ მოდის, იმასთან წინლაყარი უნდა იყო, რომ ეს სიტყვებით გადაიტანოს სხვა ადამიანში და ნაყოფით გამომჟღავნდეს ეს. შეიძლება ბევრმა არ მიიღოს, ეგ არ არის პრობლემა. იმიტომ რომ სატანა ხო ჩასაფრებულია, მაგრამ შენ უნდა ილაპარაკო. და ეს მღვდლები რომ ამ კურთხევებში არის და სულ ესმის მაღიზიანებს ეგ მე რა. არ სრულდება არაფერი, თორე კურთხევა მაგარი რამეა. კურთხევის მჯერა და მწამს. და კურთხევის უკან დგას ღმერთი კაცო. ის არის მაკურთხებელი. აი თქვენი ოჯახმა იკურთხოს რო იძახით, თქვენ რა სიკეთის მატარებელი ხართ? მე გამოდის რამე ახალ წელს რო ულოცავთ ერთმანეთს, ახალ წელს ეს იქნება მერე სრულდება? საერთოდ რასაც ვლაპარაკობთ, სრულდება? ფაუყური რო ვადევნოთ. და დაგვაფიქროს ამან. რომ სიტყვას ძალა აქვს ან სატანას ემსახურები, ან ღმერთს. მესამე არ არსებობს. აგერ საქართველოს სამღვდელოება მის ემსახურება ნაყოფით ვერ ხვდებით? აღარ აკოთებული არის თავიდან ბოლომდე რა. ოჯახებში ჩხუბია, განხეთქილება არის. ქალები მოწყვიტეს ოჯახებს და საზღვარგარეთ სკაიპზე გაზარდეს შვილები. კარგით რა, ეს რა კურთხევა არის კაცო. ეს არის ღმერთის მე ჩვენაირი კურთხევა ვიცი ბიბლიიდან. ვისაც აკურთხებს, ვისაც ეუნება. აგერ კურთხევა რა იყო? აბრაამს ეუნება ღმერთი რომ შენ გეყოლება შვილიო. ხო შესრულდა. აგერ კურთხევა რა არის? შენში იკურთხება ყველაერიო. ეგეც შესრულდა. ქრისტე იგულისხმება და ყველა ქრისტეში ნახე გამრავლდა აბრაამი. აი რატომ არის წმენის მამა. ნახეთ რა დატვირთვას ვაძლევენ ბიბლიიდან კურთხევა ქართულად. საქართველოში ვერ დავინახე მაკურთხებელი ვინა შავო ხვდელები კაცო. მაგიტომ ვიძახი, იცი, არ მინდა დავაფრთხო ადამიანები, მაგრამ არც ის არის სწორი დაუმალო იმას, რასაც გძნობ შენ არა შენი ფანტაზიით, არამედ რწმენითა და წიგზე. ჩემი რწმენა არ არის ციდან. ჩემი რწმენა არის იმ წიგნიდან, რომლის ავტორი ღმერთია. და ამიტომ ეს წიგნიდან კარგად უნდა შევისწავლო. ხო, ეს მოცემულობა ახლა ცოცხლად ღმერთი არავის აღარ ხვდება უკვე. შეწყვიტა ეს გამოვლენა, თეოფანია. მაგრამ გვესწრება. და ეს რწმენაში მაქვს მე, რომ ყოველდღიურ ცხოვრებაში მე ღმერთი მესწრება. ეს ბიბლიის თანახმად ნიშნავს ღმერთთან სიარული. ღმერთით დატიხარ. აი ხო რასაც მთელი შეგნებით ღმერთს იწრებ ყველა შენ გამოვლენაში. წევხარ, ლაპარაკობ, ჭამ, აი ამას ქვია, დადიოდა ღმერთთანო და აღარ არისო იმაზე ენოქს, ხო? 365 წელი ღმერთთან, აი ეს. ბიბლიაში ხო არის ეს ტერმინი, ღმერთთან დადიოდა. ღმერთის, ჩვენ ყველა ღმერთის გავლენას განვიცდით, მაგრამ ბევრი არ დადის ღმერთის დაასწრებით. ლაპარაკი არის ადამიანის ცნობიერებაში გააზრებული არის მისი მოქმედება იმ გაგებით, რომ ისწრებს ყველა ყოფიერების გამოვლენაში ღმერთს. ამას ქვია რწმენა რეალობის. ისე რადგან ახლა ტაძარში მიდიხარ სანთელიდან და წამოხვედი და არაფერი. ისევ ისეთი ხარ. ამას ქვია ღვთის მოშიშობა და მოიმედე ხარ ღმერთისა ჩემო კარგებო. როცა ადამიანი მოწყდა ამ ღმერთს ედემის ბაღში, კავშირი გაწყდა სულიერი, გამიგეთ და მე არ ვიცი ახლა რამდენს კითხულობდა თქვათ იგივე ჩვენი პოეტები, იგივე ბარათაშვილს ხო აქვს სული ობოლი. ნუ ვინ იტყვის თავის ობოლობასო და ნუ ვინ ჩივის თავის უთვის ტომობას. საბრალოა მხოლოდ სული ობოლი, ძნელღა ჰპოვოს რა დაკარგოს მან სწორი. ნახეთ როგორი რაღაცა აქ ამ თავს, ამ კაცს ეს თავში როგორ მოვიდა, მართლაც ძნელღა ჰპოვოს რა დაკარგოს მან სწორი. ბიბლიაში ეს კავშირი ხო გაწყდა და არ დაიჩივლოთ იმაზე, რომ ობოლი ვარ, მარტო სული ვარ, ყველაზე საშინელებაა, როცა სული ობოლი. სული რო დაობლდა, მაგრამ მაგდენზე ვერ გავიდა ბარათაშვილი, რომ სული ობლად არ დაიტოვება, სატანის სამსახურში ჩატდა. და გამოცხადა როგორც დამოუკიდებლობა და იქნები როგორც ღმერთი. იესო ქრისტეს დამსახურება სწორედ დაბრუნება ამ ობოლი სულისა გამოწიწკნა, გამოისყიდა. გამოსყიდული მერე ობოლი როგორ დარჩებით, უკვე აღდგა და დამწერია ძნელღა ჰპოვოს რა დაკარგოს მან სწორი. ძნელად მართლა იპოვი, მაგრამ იპოვი. იესო გვაპოვნინებს. ხო, მართალია ბარათაშვილს სულ სხვა ჰუმანური მიდან მაგის პოეზიაში მოიაზრება ის სულიერი კავშირი, სიყვარულია ქალზე, რომელსაც ამას უყვარდა ის ქალი და დაკარგა მან, გაუთხოვდა ის ეკატერინე ჭავჭავაძე, ხო? ეს უყვარდა მას. სული ობოლი. 1839 წელი. ნუ ვინ იტყვის ობლობისა ვაებას, ნუ ვინ სჩივის თავის უთვისტომობას. საბრალოა მხოლოდ სული ობოლი, ძნელღა პოვოს რა დაკარგოს მან ტოლი. მეგობართა ნათესავთ მოკლებული, ისევ ჩქარად პოვებს სანაცვლოს გული, მაგრამ ერთხელ დაობლებული სული, მარად ითმენს უნუგეშობას გრული. არღარ აქვს მას ნდობა ამა სოფლის, ეშინიან იკრძალვის არღა იცის. ვის აუწყოს დაფარული მან გრძნობა, ეფიქრება ხელმეორედ მას ნდობა. ძნელი არის მარტოობა სულისა, მას ელტვიან სიამენი სოფლისა. მარად ახსოვს მას დაკარგვა სწორისა, ოხრა არის შვება უბედურისა. ნიკოლოზ ბარათაშვილი, 1839 წელი.